stupid. She's young, but with good intentions, paved the road to the hell sometimes. And you know this, it happened. Doesn't Moscow owe us an apology for sending in special forces? They nobody wanted to kill somebody, you know? They all died in stampedo. 20 ladies died, but due to the asphyxia. No one was ever hit, but they were wounded, but there were no killings. But would you want to live now in the Soviet Union? But what do you have against Soviet Union? I don't know. It's hard to imagine Soviet Union as a place where a person would be happy. Oh my God, oh my God. People were so happy. I remember with my own eyes. Այս խոտը շարես, Халхи იყო манипулиრებული, ვინც იქ იდგა. რუსეთის ჯარო საბჭოთა კავშირი იყო ბედნიერება, თქვა და მახსოვს ხალხის ბედნიერი სახეები საბჭოთა კავშირის დროსო. და ეს ხალხი იყო შოუს მსხვერპლიო, იქ ჯარი არ მოსულა, იმიტომ რომ ხალხი მოეკლაო, არავინ არ მოკვდა, არც მოწამლით და არც ნიჩბებით, ყველა მოკვდნენ ასფიქსიით. იმდენი შენი დედა მოვტყან გურამ მეჩითო. აი ესე მინდა გითხრა. ნაბიჭვარო, ნაძირალა და ვირიშვილო, არ არის შენი ადგილი საქართველოში. არ შეუძლებელია უბრალოდ, მეგობრებო. შეუძლებელია ასეთ ადამიანებთან ჩაოლებრივ ენაზე ლაპარაკი. აი ეს ადამიანი, ვისაც მხარს უჭერს, რანაირად შეიძლება ის იყოს საქართველოს პრეზიდენტი? ძალიან მაინტერესებს, უბრალოდ, არა, არც ხური მაინტერესებს და არც პროდიუსერი. ძალიან მაინტერესებს. აი ამას, ეს ხო არ არის არც 2008 წლის ომი, ეს არ არის არც 2003 წლის ვარდების რევოლუცია. ეს არის საქართველოს ისტორიის მთავარი მომენტი. თანამედროვე საქართველოს სახელმწიფო ჩამოყალიბება. პირველად ვთქვენ ამ სინქროსტორ, ესეთ რეაქცია არ მექნებოდა ნამდვილად. ეს არის საქართველოს თანამედროვე ისტორიის დასაწყისი 1989 წლის 9 აპრილი. მინისტრის მოადგილე იყო ეს კაცი, ქართული ოცნების მიერ დანიშნული და დღეს არის სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერი, რომელიც იძახის, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო გეოპოლიტიკური ტრაგედია და ეს არის პუტინის სიტყვები, რომელიც იძახის, რომ რუსული ჯარი კი არ იყო, მკვლელი იყო ეროვნული მოძრაობა და ზვიად გამსახურდია, რომ იქ ხალხი დაიღუპა ასფიქსიით. ეს არის ნაბიჭვარი, ნაძირალა და აი ამის რჩეული თუ გახდა საქართველოს პრეზიდენტი, საქართველო აღარ იარსებებს, მეგობრებო. ჩვენ დავბრუნდებით 99 წლის 9 აპრილს მდელ პერიოდში. ანუ ვიქნებით რუსეთის ნაწილი და ჩვენი მხედართმთავარი იქნება არა სალომე ზურაბიშვილი, არამედ იური როდიონოვი. იური როდიონოვი იქნება მეფის ნაცვალი საქართველოსი და იური მეჩითოვი იქნება იური როდიონოვის ერთ-ერთი უკანალის მოკველი. აი ესეთი ადამიანებისთვის მე ძალიან დიდი ბოდიში რა, მე ერთხელ უკვე ვთქვი ამ ეთერში, რომ არ ვაპირებ პუტინის საქართველოში გაჭერებას. როგორ იურა მეჩითოვი, რომ აი ამის მოლაპარაკე იურა მეჩითოვები, რომ სტოს წაიყვანენ უკაცრავად აი ამ ჟარგონისთვის, იმ ქვეყანაში შვილები ვაცხოვრო? არასდროს. არასდროს. ეს არის გამორიცხული. პუტინის საქართველო, ეს არის პუტინის საქართველო, რასაც ჩვენ ახლა უყურებთ. პუტინისაც კი არა, იმის იქით ეს ტექსტი არის ზუსტად პუტინის ტექსტი, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა. აი მე არ მინდა რომ შენ შეიგინო, ბოდიში ვხდი მაყურებლის წინაშე უკაცრავად, მაგრამ აუცი იქ მე დამეღუპნენ ახლობელი ადამიანები, ჩემი ძალიან ახლო ადამიანების ახლობლები და იქ მოიწამლენ ჩემი დაიდაშვილები და იყვნენ წლების განმავლობაში ძალიან ცუდად. და ამას გარდა 9 აპრილის იდეალებზე მე ვარ, ეს არის ჩემი, ეს არის რის გამოც მე ჩემი ქვეყანა მიყვარს. ეს არის საიდანაც მოდის ჩემი ისტორიული ცნობიერება როგორც პატრიოტის. ამას რო ქართველი ლაპარაკობს საქართველოს მოქალაქე, მინისტრის ყოფილი მოადგილე, პრეზიდენტობის და მთავარსარდლობის კანდიდატის ღია მხარდამჭერი, ამ კაცის საქართველოში უნდა ვიცხოვროთ ჩვენ და ამის მხარდაჭერილი მხედართმთავარი და პრეზიდენტი უნდა გვყავდეს? მე არ მჭირდება ეგეთი არც საქართველო და არც იქ ცხოვრება. ამას გულწრფელად ვამბობ.